საღამომში ვიდობის ეთერშია გამოკითხვა ნათია მიქიაშვილთან ერთად გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებსამართზეს www გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317994. რატომ არ ქმნის ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენების სახელს? საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დონალდ ტრამპის მიერ საქართველოში ინვესტირების შესახებ ტელეკომპანია Fox News-ის გადაცემა Your Wall-ში მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. სააკაშვილმა აღნიშნა, რომ ტრამპი საქართველოში კერძოდ კი შავი ზღვის სანაპიროზე მასშტაბურ ინვესტიციას ახორციელებს. ამერიკის შეერთებული შტატები უნდა ამაყობდეს, რომ საქართველოს მსგავსი პარტნიორები ხავს. ამის შესახებ ამერიკელმა მილიარდერმა დონალდ ტრამპმა მიხეილ სააკაშვილის შესახებ განაცხადა. ტელეკომპანია რუსთავი ორის ინფორმაციით, ტრამპმა მიხეილ სააკაშვილთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე საქართველოს პრეზიდენტს მსოფლიო კერპი უწოდა და განაცხადა, რომ საქმე, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა გააკეთა, უპრეცედენტოა. უწოდა თუ არა ტრამპმა სააკაშვილს კერპი, ეს ერთი საქმეა, მაგრამ ეს მხოლოდ იმ ინფორმაციის ნაწილია, რომელიც საზოგადოებას ნაციონალური არხებით მიეწოდება. რეალურად კი არც ნაციონალური არხები და არც ხელისუფლება ქართველებს არ უყვება, რომ ტრამპი საქართველოში არც ერთი დოლარის ჩადებას არ აპირებს. მხოლოდ სახელი, აი რას წერს ამერიკული ნიუ-იორკ ტაიმსი. დონალდ ტრამპი არ დებს საკუთარ ფულს ქართულ ცათამბჯენებში, აცხადებს ნიუ-იორკ ტაიმსი. გამოცემის ინფორმაციით ტრამპის კომპანია მხოლოდ მენეჯმენტს გაუწევს Silk Road Group-ის პროექტის სწორად წარმართვას და დონალდ ტრამპმა საქართველოში მხოლოდ საკუთარი სახელი დააპატენტა და აცხადებს, რომ საქართველოში საკუთარი ფინანსების დაბანდების საკითხს მომავალში განიხილოს. ნიუ-იორკ ტაიმსი წერს, რომ ტრამპი არ იქნება ცათამბჯენების ფაქტობრივი მშენებელი, რადგან ამ დროისთვის ის უბრალოდ საკუთარი სახელის დაპატენტებით არის დაინტერესებული. შეთანხმება პარტნიორების ინფორმაციით 300 მილიონ დოლარად არის შეფასებული. ტრამპ ტაუერსი თბილისის ვარდების მოედანზე, ხოლო ტრამპ რივიერა ბათუმში Silk Road-ის კომპლექსის შემადგენელი ნაწილი იქნება. Silk Road-ი, რომელმაც ახლო წარსულში თბილისი რედისონი გახსნა, გეგმავს ბათუმი რედისონის გახსნასაც და ზოგადად Silk Road-ისთვის ტურისტული სფერო თანხების ინვესტირების ახალი მიზანია. ნიუ-იორკ ტაიმსი ასევე წერს, რომ Silk Road Group-ი საქართველოში საწვავის გადაზიდვის და რეალიზატორი ერთ-ერთი მთავარი კომპანიაა. ასევე მიუთითებს, რომ ქართული კომპანია Silk Road-ი ერაყიდან ავღანეთში ამერიკული სამხედრო აღჭურვილობის გადაზიდვით არის დაკავებული. გავლენიანი ამერიკული გამოცემა წერს, რომ მიხეილ სააკაშვილი ტრამპის სახელით ცდილობს ინვესტორების დარწმუნებას იმაში, რომ ქართულ ბიზნესში ფულის დაბანდება მომგებიანია. ნიუ-იორკ ტაიმსი საქართველოს ღარიბ ქვეყნად მოიხსენიებს. და როგორ ფიქრობთ, რა მიზნით არ ქმნის ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენების სახელს? ცდილობს მოიზიდოს უცხოელები, ეწევა საკუთარ პიარ კამპანიას, ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენას, თუ ამ შეკითხვაზე პასუხი არ გაქვთ, მე კიდევ ერთხელ გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე www გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317994 და დღეისთვის პირველი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. აბსოლუტურად დიახ, ისმენთ. აბსოლუტურად სწორედ ბრძანეთ. სააკაშვილმა მილიონი დოლარი გადაუხადა ტრამპს, რომ თავისი რეკლამა დაეწერება იქ ტრამპი. ამით მოიზიდა. ხალბატონ, ეს მილიონი დოლარი არ არის, ეს არის 250 მილიონი დოლარი, ეს არის. არა, 250 მილიონი. არა, ეს კი ვიცი, მაგრამ მან სხვა მეგეულოებით ისე წყაროს, რაც მე ვიცი თვითონ. მილიონი მარტო იმიტომ გადაუხადა ტრამპს, რომ იქ დაეწეროს ტრამპი, რომ ამით მოიზიდოს უცხოელი ინვესტორები და რა ქოდა რა დიდა ამ კაცის ბარში არ უნახი ამდენი ქეფა დიდება, რაც მიშამ მას უთხრა. როგორ ფიქრობთ, რატომ რეალურად ნიუ-იორკ ტაიმსი წერს, რომ ტრამპ ტაუერსში, ანუ ქართული ფული ჩაიდება? როგორ ფიქრობთ, რატომ არ ქმნის ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენების სახელს? ანუ თქვენ რა ვარიანტი გაქვთ პასუხების, რომელიც ჩვენ შემოგვთავაზეთ? მე თავის პიარს აკეთებს. თავის საკუთარ რა საკვირველია? ეხლა აბარ ვინ დაიჯერ, რომელი ნორმალური დაიჯერებს, რომ ტრამპი კი არის მილიარდელი, მაგრამ საქართველოში, რომელიც ასე გაღატაკებული და 20-30 ლარს ურიგებს ხალხს, შეიძლება იქ რომ ამხელა ადამიანმა ფული ჩადოს? მაგას შეკითხვა ჯერ არის ის? გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317994 და გთხოვთ ასევე აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი, რომლის შედეგებიც ამ დროისთვის შემდეგნაირად გამოიყურება. რა მიზნით არ ქმნის ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენების სახელს? გამოკითხულთა 90% თვლის, რომ ხელისუფლებას ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის. 4%-ის აზრით ცდილობს მოიზიდოს უცხოელები, ხოლო 3% თვლის, რომ ეწევა საკუთარ პიარ კამპანიას. გამოკითხულთა მხოლოდ 1%-ს არ აღმოაჩნდა ამ შეკითხვაზე პასუხი. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. გისმენთ, დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ.
გამარჯობა, როგორ ფიქრობთ, რატომ არქმევს სააკაშვილის ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენების სახელს? ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის, ცდილობს მოიზიდოს უცხოელები თუ ეწევა საკუთარ პიარ კამპანიას? Ია, შინიჭიმე, პიარისთვის არქმევს, ეშინია თავისი ფულის გამომჟღავნების და იმიტომ არქმევს ბიზნესმენების სახელს. გასაგებია. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გეტყვით იმასაც, რომ ტელეკომპანია მაესტროში ზარები არ იფილტრება და ნებისმიერ თქვენგანს აქვს საშუალება პირდაპირ ეთერში საკუთარი პოზიცია გამოხატოს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, ეთერში ხართ. ერთი სიტყვით დღეს ფულს ათეთრებს. დიახ. აი ეს არის მეტი არაფერი. გასაგებია. ქალბატონო, თუ შეიძლება მანამდე ვიდრე ვთქვათ მაესტროსგან შეიტყობდით New York Times-ის გამოცემის შინაარს. ქონდათ თუ არა ეჭვი ან ფიქრობდით თუ არა, რომ დონალდ ტრამპმა საკუთარი თანხების ინვესტირება მოახდინა საქართველოში? ეს ამას ვარქარებ. ცხოვრობდი 10 წელიწადი. დიახ. და ძალიან ბევრი მაქვს საკითხული დონალდ ტრამპის შესახებ ევროპის ერთ-ერთი წამყვანი ქვეყნის ჟურნალ-გაზეთებში. და ვიცი რა მატყუარა, რა ეს ნუ არ არის სერიოზული. დონალდ ტრამპს ნუ გავლანძღავთ. დვასაპაკაპარა არიან. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა, ეთერში ხართ. დღეს გამოჩნდა, რომ მიშა ძალიან ცუდად აქვს საქმე. რატომ გონიათ? იმიტომ რომ ტრამპთან მივიდა. დიახ. სახელის გასაკეთებლად არ როგორც ამერიკაში, ისე საქართველოში. დიახ. ამიტომ 250 მილიონი მიშას გადასარჩენა და არაფერი ფული არ არის. დიახ. მე გადაცემის დასაწყისში მოგახსენეთ New York Times-ის მიერ დაწერილი წერილის შინაარსი, სადაც საუბარია იმაზე, რომ დონალდ ტრამპი არც ერთი საკუთარი დოლარის ინვესტირებას არ ახდენს საქართველოში. თქვენ თქვა, ვიდრე მაესტროს ჩართავდით და ვიდრე გაიგებდით ამ ამბოს, ფიქრობდით თუ არა, რომ ტრამპმა მოახდინა ამ თანხების ინვესტირება? ბუნებრივი ესე მოხდა. ტრამპი ქაბატონმა ბრძანა და მეც ვიცნობ მაგის საქმიანობას. ეს არის ცნობილი აფიორა. ისე როგორც თქვენ გახსოვთ. დიახ, ძალიან გაგურზელდება საუბარი თუ ტრამპზე ვისაუბრეთ. მოკლედ რომ მიპასუხოთ, რატო არქმევს საქართველოს ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენების სახელს? თქვენ როგორ ფიქრობთ? ეშინია საკუთრება. ა გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. მშვიდობისა გენათ. გამარჯობა. აი ამ პიროვნების ტრამპლია თუ ვინც არის იმის მეშვეობით ტრამპლინს ახთენს შავიდან თეთრ ფულზე გადასვლისა. გასაგებია. თქვენც იგივე შეკითხვას დაგისვამთ. სამწუხაროდ გათიშა უკვე მაყურებელმა და ვეღარ მოვასწრებ ამ შეკითხვის დასმას. მანამდე მოგახსენებთ ჩვენს ვებ მისამართზე გამოკითხული ინტერნეტ საზოგადოების მონაცემებს. გამოკითხულთა 99% თვლის, რომ ხელისუფლება ქართულ ფულს იმიტომ არქმევს უცხოელი ბიზნესმენების სახელს, რომ ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის. 5%-ის აზრით ხელისუფლება ეწევა საკუთარ პიარ კამპანიას. 3% თვლის, რომ ის ცდილობს მოიზიდოს უცხოელები, ხოლო შეკითხვაზე პასუხი გამოკითხულთა 1%-ს არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, გენაცა. გამარჯობა, გისმენთ. ნათი. ფერი ფერსა მადლი ღმერთსა. რას ფიქრობთ, რატომ დამალა ამ შემთხვევაში პირდაპირ შეიძლება ითქვას ხელისუფლებამ ის, რომ დონალდ ტრამპი არ ახდენს საკუთარი ფულის ინვესტირებას ქვეყანაში? არც გააკეთებს, შემოგევლე, მაგ არც მოიტანს. ეს გაიტანს და ვითომ იმან შემოიტანა. და რას ფიქრობთ, აი მიზეზი ამისი რა არის? თქვა, ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენა ხელისუფლების პიარ კამპანიას ეწევა თუ იქნებ უცხოელი ბიზნესმენები უნდა რომ ამიტომ ეს? რა თქმა უნდა, ეშინია. გასაგებია, გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ტელეკომპანია მაესტროში ზარები არ ეფილტრება, შესაბამისად ნებისმიერ თქვენგანს აქვს საშუალება პირდაპირ ეთერში საკუთარი პოზიცია გამოხატოს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, ეთერში ხართ. ჯერეგეთი არავინ არაფერს არ ჩამოიტანს აქ, თავისი ფულს გაიტანს იქი, დააბანდეს, მაგრამ მე ერთი რამ მინდა ვთქვა, ტელევიზორს თუ უყურებს ახლანდელი ჩვენი ხელისუფლება, რა ხდება იაპონიაში და იქ თუ აქ დაბინდებული რამე ფული თუ აქ? ხო, აი ყველა მოყუროს. ღმერთმა დაიფარო არაფერი კარგი არ ხდება მაგისგან ღმერთმა, მაგრამ აი არ ყველაფრის უნდა ეში, მე არაფერი არა მაქვს და მე მეშინია რაღაცის რო რამე ისეთი არ მოხდეს და ამდენი დანაშაული, ამდენი სიბოროტე რო გაქვს ადამიანს ჩადენილი,
მე არ ვიცი, აი ამათ ამათმა ამ კადრებს რო უყურებენ, გასაგებია თქვენი პოზიცია. რატომ უნდა იყოს ოხრად რო დარჩებათ ეს ფული? გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ იაქტიუროთ ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა ჯი როგორ ფიქრობთ, რა მიზნით აქმნოს ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენის სახელს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. Алло. გამარჯობა, ეთერში ხართ. ნათია გენაცვალე. კიდე დონო გისმენთ. არქმევს, იმიტომ რომ იმდენი ფული აქვს წაღებული, აბა ვის სახელს და არქმევს. დიახ. მეორე წეს ერთი ამით პიარს იკეთებს, რომ დედა როგორი კარგი პრეზიდენტი ყოლია და ჩვენ არ ვიცოდით. დიახ. აბა ფული შემოაქვს უცხოელებს და არეშინიათ საქართველოსში დაბანდების და მაინც უნდა გამიჯნოთ თქვენი პასუხები, რადგან ეს გადაცემის შედეგებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაინც როგორ ფიქრობთ, რატომ დაერქვა უცხოელი ბიზნესმენის სახელი ქართულ ფულს? თქვა ხელისუფლება ეწევა საკუთარ პიარ კამპანიას, ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის, თქვა იქნება საკუთარ პიარ კამპანიას ეწევა. გასაგებია, გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. ოღონდ ერთი შეკითხვა მინდა ქალბატონო დაგესვათ კიდე. თუ სანამ ვიდრე მაესტრომდე შეიტყობდით სამწუხაროდ შეწყვი გათიშა მაყურებელმა და ვეღარ მოვასარი ამ შეკითხვის დასმა, შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. გამარჯობა, გამარჯობა. გისმენთ. ყველაფერი იქით მიდის, რომ გათეთრდეს ის შავი ფული, რაც თავრობას აქვს წაღებული. თქვენ დაგესმოთ იმ შეკითხვას, რომელიც დასმაც ვერ მოვასწარი სამწუხარო წინამაყურებლისთვის, ვიდრე მაესტროდან შეიტყობდით ნიუ-იორკ ტაიმსში გამოქვეყნებული წერილის შინარს. გქონდათ თუ არა, თქვა და ეჭვი, ან იცოდით თუ არა ის, რომ ტრამპის არასაკუთარი თანხის ინვესტირებას ახდენდა თქვა საქართველოში, არამედ უბრალოდ სახელის ინვესტირება ხდებოდა. არა, დიდი ავტორიტეტით რო ასარგებლობდა ეს ვიცოდი, მაგრამ თუ ასეთი იყო ამ ხელ აფიორა იყო, ეს არ ვიცოდი. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა ეთერში ხართ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. გისმენთ. რა თქმა უნდა, სააკაშვილი ახდენს საკუთარი ფულის დაბანდებას ამერიკაში იმ პერიოდში, როცა საქართველოსში ხალხი შიმშილობს. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ იაქტიუროთ ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა ჯი და მანამდე გეტყვით კიდევ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი მეორე გამოკითხვის მეორე ნახევარში იქნება ქალბატონი. ახალი მემარჯვენების წევრი ქალბატონი მანა ნაჭყები, ერთ-ერთი იმ ადამიანთაგანი, რომელმაც პირველმა ნახა ნიუ-იორკ ტაიმსის ეს წერილი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა ეთერში ხართ. ეს ლაპარაკობს, აბა. ალო. გამარჯობა, ეთერში ხართ. ხო. ალო. გამარჯობა. გისმენთ, ბატონო, ეთერში ბრძანდებით. მომისმინე ერთი წამით. დიახ, გისმენთ. აი ხა რო იძახით რომ შავი ფული, ხა ეს შავი ფული თუ დამალულია და თუ ათეთრებს, კარგი არ არის რომ გაათეთროს, ისევ საქართველოში არ იქნება და ისევ იქ პერსონალს იმებს მოხმარდება, ერთი გამაგებინე როგორ არის. გამაგებიმოდით ჯერ დავიცვათ ელემენტარული ზრდილობის წესები, შემდეგ კი გეტყვით რომ 250 მილიონი ამ დროისთვის ვრცელდება. 250 მილიონი დოლარი, როგორც წელდება ამ დროისთვის ინფორმაცია, საქართველოს მხარემ დონალდ ტრამპს მხოლოდ იმაში გადაუხადა რომ მომხდარიყო მისი სახელის ასე თქვა და პატენტება საქართველოში. სამწუხაროდ მაყურებელმა აღარ გაქცა ამ შეკითხვაზე პასუხი. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. საღამო მშვიდობისა გისმენთ. არის მის სამწუხარო დამაყურებლის, მანამდე კი მე ინტერნეტ მონაცემებს მოგახსენებთ, რა მიზნით არქმევს ქართული ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენების სახელს. გამოკითხულთა 90% თვლის, რომ ეშინია ქართული ფულის გამოჩენის ხელისუფლებას, 5% აზრით ეწევა საკუთარ პიარ კამპანიას, 3% აზრით ცდილობს მოიზიდოს უცხოელები, ხოლო 1% გამოკითხულთა 1% შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისათ, მოგესალმებით. კი არ ეშინია უკვე ფართხალებს იმის გამო რომ ობამამ თითი დაუქნია, ეხლა მაგის საქმე ეგრეა, წყალწაღებული ხავსე ჭიდებოდაო და ის ხავსი ან დაიჭერს მაგას და ან არა. უბრალოდ რომ არ გაცურდეს და ის ყველაფერი არ ამოუტივტივდეს, იქნებ ფული მაინც აქა-იქა დააბანდოს, რომ რაღაცა შემორჩეს. თქვენც ერთ შეკითხვას დაგისვამთ, რომელიც ძალიან საინტერესოა ჩემთვის, ვიდრე მაესტროს ეთერით შეიტყობდით ნიუ-იორკ ტაიმში გამოქვეყნებული წერილის შინარს. იცოდით ან ჰქონდათ თუ არა ეჭვი თქვა იმაზე, რომ დონალდ ტრამპი არ ახდენდა საკუთარი თანხების ინვესტირებას ქვეყანაში? არა, სხვათაშორის პირველად თქვენი ეთერიდან გავიგეთ. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა.
რა ვიცი რა ალბათ გაათეთროს რა თქმა უნდა მისი ფული აბა რა დაარქვას ახლა იმ ფულს მილიარდებით რო აქვს ხო ხა ბატონო თქვენ რეალურად ფიქრობდით რომ თქვა თუ მაესტროს ტელეთერს არ ჩავთვლით დონალდ ტრამპი ახდენდა საკუთარი თანხების ინვესტირებას ქვეყანაში იცით რა რომ არ მოგატყუოთ მე საერთოდ არ უყურებ იმ არხეს აღარ ვიშტერებ თავს უკვე ვიცი რომ სიმართლეს მართლა ვერ გავიგებ ვერაფერს და ასე რომ და ნამდვილად დარწმუნებული ვარ რომ ისი თანხაა და უნდა გაათეთროს ახლა აბა რა დაარქვას გასაგებია მადლობა ზარი. გასაგებია მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და გადაცემის მეორე ნახევარში სტუმრად გვეყოლება ახალი მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერი ქალბატონი მანანა ნაჭყებია. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა გისმენთ. მე ვთვლი რომ ეს არის ის პიარიც, რომელზეც თქვენ ლაპარაკობდა. ასევე ის რომ ეშინია ფულის გამოჩენის და ეს არის უნდა გამიჯნოთ ქალბატონო პასუხი ვერ მივიღებ ამ პასუხს ჩვენ ამიტომ გვაქვს შემოთავაზებული სხვადასხვა ვარიანტი შესაძლო პასუხებისა როგორ ფიქრობთ მაშინ უფრო ის რომ ეშინია გასაგებია მადლობა ზარისთვის მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთი აქტიურად ჩვენს ვებ მისამართზე 3W გამოკითხვა ჯი შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ გამარჯობა ეთერში ხართ საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ბრძანდებით. ხო. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის რა თქმა უნდა ფულის გათეთრება ეშინია საშინლად. და თქვენამდე რო გავიგეროთ ამ მილიარდერს თურმე ჩაუდვია ფული ჩვენთან, მე გამიკვირდა, ეს შეუძლებელი იყო. და მაშინ ვიფიქრე კიდეც, რომ შეიძლება თქო ამერიკა კიდე იმაშება მიშას მხარს უჭერს. აი ამაზე ძალიან ვინერვიულე, მაგრამ გასაგებია ქალბატონო. უბრალოდ შეკითხვა მაქვს თქვენთან, ანუ თქვენ თუ მოისმენთ დონალდ ტრამპის ის განცხადება, სადაც ბიზნესმენი ამბობს იმას, რომ საქართველოს ევროპის ტერიტორიაზე მეორე ადგილი უკავია უსაფრთხოების ნაკლებობის თვალსაზრისით. თუნდაც ამ განცხადებამ არ დაგაეჭოთ იმაში, რომ შეიძლება და ამერიკელ ბიზნესმენს არ ჩაედო ეს თანხები საქართველოში. არა, მე მანამდე ეჭვი შემეპარადა. მერე კიდე გამიკვირდა, საიდან მოაქვს ეს, რომ ესეთი უსაფრთხო და ესეთი გენიალური სახელმწიფო გვაქვს. გასაგებია ეს გასაკვირია, ნუ რამდენი შეიძლება ტყვილი და თქვენთან ერთი თხოვნა მაქვს. კი ბატონო, გისმენთ. იცით რა, მაპატიეთ, ეს ამას არ ეხება, მაგრამ აუცილებლად უნდა გითხრათ. გენაცვალე, ცოტა მკაფიოდი ლაპარაკეთ. აუცილებლად. აი, იცი რატომ? აი, პირი გახსენი და კარგად თითო ბგერა რო იმოდეს. ლიტმეტეს იცი სადა. აი, როცა არის ბეს კომენტარიებ რო არის. და ისა ზა კადრმ თქვენი ხმარო ისმის. კი ბატონო. იქ მე ნახევარზე მეტი არ მესმის რა. კი ბატონო, ეს ალბათ იმ ტემპის ბრალია, რომელიც რეალურად მე მაქვს ხოლმე გადაცემის მსვლელობის დროს. ხო, ნელა. მე ცოტა ყოფილი მსახიობი ვარ, ამიტომ დიდი ბოდიში. კი ბატონო, არ არის პრობლემა პირიქით, ჩემთვის აუცილებელია თქვენგან რჩევების და შეჯიბრების მიღება. და თითო, აი ბგერა უნდა ისმოდეს გენაცვალე. კი ბატონო. კარგათიკა. უღრმესი მადლობა. მე ამ დროისთვის გამოვაცხადებ შედეგებს. გამოკითხვა ჯეზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ შემდეგი მონაცემები. გამოკითხულთა 90% თვლის, რომ ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენების სახელს, იმიტომ არქმევს, რომ ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის. 6%-ის აზრით ეწევა საკუთარ პიარ კამპანიას. 3%-ის აზრით ცდილობს მოიზიდოს უცხოელები, ხოლო გამოკითხულთა 1% თვლის, რომ ამ შეკითხვაზე გამოკითხულთა 1% პასუხი არ აქვს. რაც შეეხება პირდაპირ ეთერში მიღებულ სატელეფონო ზარებს. პირდაპირ ეთერში მოხერხდა 14 მაყურებლის გამოკითხვა, აქედან 2 ფიქრობს, რომ ხელისუფლება ეწევა საკუთარ პიარ კამპანიას, ხოლო 12 ფიქრობს, რომ მას საკუთარი ფულის გამოჩენის ეშინია გამოკითხვა. ეთერში რამდენიმე წამში დაბრუნდება. გამოკითხვა ეთერში ბრუნდება. რა მიზნით არქმევს ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენის სახელს? გთხოვთი აქტიურად ჩვენს ვებ მისამართზე 3W გამოკითხვა ჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დონალდ ტრამპის მიერ საქართველოში ინვესტირების შესახებ ტელეკომპანია Fox News-ის გადაცემა Your World-ისთვის მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. სააკაშვილმა აღნიშნა, რომ ტრამპი საქართველოში, კერძოდ კი შავი ზღვის სანაპიროზე, მასშტაბურ ინვესტიციას ახორციელებს. ამერიკის შეერთებული შტატები უნდა ამაყობდეს, რომ საქართველოს
საქართველოს მსგავსი პარტნიორები ხავს. ამის შესახებ ამერიკელმა მილიარდერმა დონალდ ტრამპმა მიხეილ სააკაშვილის შესახებ განაცხადა. ტელეკომპანია რუსთავი ორის ინფორმაციით, ტრამპმა მიხეილ სააკაშვილთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე საქართველოს პრეზიდენტს სოფლიო კერპი უწოდა და განაცხადა, რომ საქმე, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა გააკეთა, უპრეცედენტოა. უწოდა თუ არა ტრამპმა სააკაშვილს კერპი, ეს ერთი საქმეა, მაგრამ ეს მხოლოდ იმ ინფორმაციის ნაწილია, რომელიც საზოგადოებას ნაციონალური არხებით მიეწოდება. რეალურად კი არც ნაციონალური არხები და არც ხელისუფლება ქართველებს არ უყვება, რომ ტრამპი საქართველოში არც ერთი დოლარის ჩადებას არ აპირებს. მხოლოდ სახელი, აი რა წერს ამერიკული ნიუ-იორკ ტაიმსი. დონალდ ტრამპი არდებს საკუთარ ფულს ქართულ სათამჯენებში, აცხადებს ნიუ-იორკ ტაიმსი. გამოცემის ინფორმაციით, ტრამპის კომპანია მხოლოდ მენეჯმენტს გაუწევს Silk Road Group-ის პროექტს, სწორად წარმართვაში და დონალდ ტრამპმა საქართველოში მხოლოდ საკუთარი სახელი დააპატენტა და აცხადებს, რომ საქართველოში ფინანსების დაბადების საკითხს მომავალში განეხილოს. ნიუ-იორკ ტაიმსი წერს, რომ ტრამპი არ იქნება სათამჯენების ფაქტობრივი მშენებელი, რადგან ამ დროისთვის ის უბრალოდ სახელის დაპატენტებით არის დაინტერესებული. შეთანხმება პარტნიორების ინფორმაციით $300 მილიონ არის შეფასებული. ტრამპ ტაუერ თბილისის ვარდების მოედანზე, ხოლო ტრამპ რივიერა ბათუმში, Silk Road-ის კომპლექსის შემადგენელი ნაწილი იქნება. Silk Road-ი, რომელმაც ახლო წარსულში თბილისი რედისონი გახსნა, გეგმავს ბათუმი რედისონის გახსნასა და ზოგადად Silk Road-ისთვის ტურისტული სფერო თანხების ინვესტირების ახალი მიზანია. New York Times-ი ასევე წერს, რომ Silk Road Group-ი საქართველოში საწვავის გადამზიდავი და რეალიზატორი ერთ-ერთი მთავარი კომპანიაა. ასევე მიუთითებს, რომ ქართული კომპანია Silk Road-ი ერაყიდან ავღანეთში ამერიკული სამხედრო აღჭურვილობის გადაზიდვით არის დაკავებული. ნენი ამერიკული გამოცემა წერს, რომ მიხეილ სააკაშვილი ტრამპის სახელით ცდილობს ინვესტორების დარწმუნებას იმაში, რომ ქართულ ბიზნესში ფულის დაბანდება მომგებიანია. ნიუ-იორკ ტაიმსი საქართველოს ღარიბ ქვეყნად მოიხსენიებს და ამაშასე რა მიზნით არქმევს ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენის სახელს. მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ბრძანდებით, გისმენთ. საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ჯერ ვიტყვი პასუხს, ეშინია. რატომ ფიქრობთ ასე? რატო ეშინია? ჯერ ეს ერთი მაგათი შეხვედრა, ეს რო უყურებდი, ორივე ისე გახარებულები იყვნენ. ტრამპი ეხლა, ალბათ ტრამპმა ერთი 250 მაინც აიღო. ასე ხელდება ზუსტად ინფორმაცია, რომ 250 მილიონად მოახერხა. ანუ ბიზნეს ტერმინი არსებობს, ამისთვის ფრენჩაიზი ქვია იმ ოპერაციას, რა ოპერაცია ჩატარდა საქართველოში ტრამპის სახელის თქვა ბრჭყალებში დაპატენტების სახით. ხო და ისეთი გაფრთხინებული სახე ჰქონდა ამ ტრამპს და ერთმანეთს ისე აქებდნენ. უბრალოდ აი ჩემმა შვილიშვილმა შეატყო, რომ ესენი რაღაცას აფერისტობენო. ხო და მეც ასე მგონია, რომ უკვე დაკარგა თავის სახე ჩვენმა პრეზიდენტმა. ჩვენმა კი არა, საერთოდ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე შეგახსენებ, რომ გადაცემის მეორე ნახევარში სტუმრად გვეყოლება ახალი მემარჯვენების ერთ-ერთი ლიდერი, ქალბატონი ნაჭყები ადამიანი, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა ნახა ნიუ-იორკ ტაიმსის წერილი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. მე ვფიქრობ, რომ ფულის გათეთრების მიზნით და კიდევ ერთი თხოვნა მინდა ქალბატონმა რა გთხოვათ. ეგებენ ნინო ჟიჟილაშვილს თხოვოთ, რომ ცოტა ნელა ილაპარაკოთ. სულ თქვენი არხი მაქვს ჩართული და აი ნინოს, როდესაც ნინო უკეთებს კომენტარს, ვერ ვგებულობ, იცით, ასაკში ვარ. ნინო ამ დროისთვის გაჩერებული აქვს ყველა პროექტი ჩვენს არხზე, მე მგონი ის იმის ხაში გეშლება. აი, საზღვარგარეთის ამბები რო არის და იქ ხომ მე ნინოს მას მივამსგავსე ყოველთვის. გასაგებია თქვენ ამის შესახებ შეგიძლიათ ისაუბროთ ჩვენს ნებისმიერ ტელეფონის ნომერზე, რომელიც თქვა საინფორმაციო ეკუთვნის. ნომერზე დავრეკე უკაცრავად. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა ჯი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გისმენთ, ეთერში ხართ. ალო. დიახ, ეთერში ხართ, გისმენთ. ტელევიზორს დაუწერთ, ქალბატონო, არ ისმის თქვენი ხმა. კი ბატონო, გისმენთ. ეხლავე. ხალბატონო, თქვენ იცით რა ხალბატონა ნათია? დიახ, გისმენთ. თქვენი გადაცემები არ წოთას. კლასი ითიშება და ხმა არის. გისმენთ. ტელევიზორს ჩაუწერთ, ხალბატონო, და გავიგებთ თქვენს ხმას. გისმენთ. შეცვლა სამწუხაროდ კავშირი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. გამარჯობა. ნათია, ეს თემა თქვენი დასახელებულია, ეს თემა თვითონ?
თემა დღეს მთავარი თემა ნაციონალურ არხებს და შესაბამისად ჩვენ ხომ არ ჩამორჩებით. ხო და რატო ყველაფერს უყურებთ ისე? აი რაღაც ეჭვის თვალით ეს როგორ შეიძლება ეგეთი რამე? არ არის ეს ეჭვება გამოდის. აი ახლა საკი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი უნდა იყოს კარგი და თქვენ ესეთ თემას აგორებთ რომელიც არ არის მიზანშეწონილი ეს ქართული ხალხი. რატომ არ არის? ბატონო, საზოგადოების შეცდომაში შეყვანა მიზანშეწონილია? როდესაც აცხადებს ნაციონალური არხების საშუალებით რომ და ვრცელდება ინფორმაცია რომ დონალდ ტრამპი საკუთარი თანხების ინვესტირებას ახდენს ქვეყანაში და რეალურად ძალიან გავლელიანი გამოცემა ნიუ-იორკ ტაიმსი რომლის შინაარსის თქვა და ეჭქვეშ დაყენების არანაირი საფუძველი ამდრომდე არ დამდგარა წერს რომ დონალდ ტრამპი არც ერთ საკუთარ დოლარს არ დებს ქართულ ბიზნესში. რატომ გონიათ რომ ამ თემის რა გამოცემაზეა ლაპარაკი? ნიუ-იორკ ტაიმსის როცა ახალი პიროვნება გამოდის. დიახ. პიროვნების გამოსვლა და პირდაპირ ამბოსდეს ფაქტია საყეზე და პიროვნების გამოსვლასა და საქმიანობას შორის ძალიან დიდია სხვაობა. ბატონჩო, მე მინდა ეს გაიგოთ თქვენ. ბიზნეს ენაზე ამ ოპერაციას ქვია ფრენჩაიზი, რაც თქვა საქართველოში განხორციელდა. ნიუ-იორკ ტაიმსი პირდაპირ ასახელებს, რომ რეალურად სათამჯენების აშენებით იქნება დაკავებული ქართული კომპანია Silk Road Group-ი, რომლის ერთ-ერთი მფლობელი გახლავთ გიორგი რამიშვილი. გიორგი რამიშვილი, დიახ, რომელიც ასევე ესწრებოდა ამ შეხვედრას. პასუხით, ქვენ როგორ ფიქრობთ? აი, დამეტარებით რა, არასწორია რა. ვერ ვფიქრ დაგეთანხმებით. იმიტომ რომ საზოგადოების შეყვანაში შეცდომაში შეყვანა არის არასწორი. და მე ვფიქრ საზოგადოების მთელი ავტორიტეტს უკარგავს თქვენ, საქართველოს უკარგავს ავტორიტეტს ამ თემაზე. მე არ ვარ არც სააკაშვილისი, არავის უბრალოდ უყურებ ახლა და რაღაცნაირად დღეს მთელი საინფორმაციო გამოცემები. დიახ. სოფლიოს საინფორმაციო გამოცემები. რომელი მსოფლიოსი? ეგეთ პიროვნებაზე საქართველოს ავტორიტეტს ამაღლებს ქართ სამბოს ჩვენზე, რომელიც საქართველოს რომელიც არა, მას არაფერი არ უშლის ხელს რომ კარგი საუბროს ჩვენზე. სამწუხაროდ მე პოლემიკას ვერ დაუთმობ თქვენთან ამ გადაცემას. არა, არა. ვერაფრით ვერ დაგეხმარებით. ვერაფრით ვერ დაგეთანხმებით და ვერ დაგეხმარებით. ტელეკომპანია მაესტრო, ტელეკომპანია მაესტრო არსებობს იმისთვის რომ ნებისმიერმა ადამიანმა იცოდეს ყველაფერი ნებისმიერი მოვლენის შესახებ, ნებისმიერ მოვლენას ახლავს ყველა ფაქტი. შესაბამისად ის რომ დონალდ ტრამპი როგორ უნდა წახვდეს არა ამდენი ხალხი. თქვენ როგორ ფიქრობთ? სახე საერთოდ პიროვნება არის სახე და აკეთებს ის კაცი და რატო მეუნები? ანუ თქვენი აზრით ცდილობს მოიზიდოს უცხოელებს. როგორ შეიძლება ახალ კაცს და ხოს რომ ეს საქართველოს ფულია, საქართველოს ფული როგორ ფილიყო ეგა? თვითონ გააკეთებდნენ. დონალდ ტრამპის კომენტარს, ბატონჩებო, დონალდ ტრამპის პიროვნება, რომელიც ერთი ძამით მომისმინეთ დონალდ ტრამპის კომენტარს გთავაზობთ ნიუ-იორკ ტაიმსი. ძალიან მალე იქნება ამ წერილის მთლიანი ვერსია გამოქვეყნებული ერთ-ერთ ქართულ საიტზე. რომ ეგერ ფაქტია და მთელი პირდაპირი ეთერები მიდის გადარჩეთ სხვა არხებზე. კი ბატონო, მაგრამ ეს კაცი არ ამბობს რომ საკუთარი ფულის ინვესტირებას ახდენს არსად. იმას რომ საკუთარი ფულის ინვესტირება საერთოდ არ არის, ეს ფაქტია რომ საკუთარი ფულის ინვესტიცია აბა რა არის, ახალგაზრდა გამოდის და აკეთებს. სახელსა და ბრენდს და ფულს შორის ძალიან დიდია ბატონჩემო სხვაობა, ვერაფრით ვერ დავიწყებ მე თქვენთან ახლა აქ ბიზნესის ლექციის. კითხოს დიდი მადლობა ზარისთვის, მაგრამ კლავინდებურად ჩემ აზრზე ვრჩები რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება იცოდეს ნებისმიერი სახის ინფორმაცია ამა თუ იმ მოვლენის შესახებ, ეს ადამიანის უფლებაა უბრალოდ, რომელიც მას თუნდაც კონსტიტუციით აქვს მინიჭებული. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა. გამარჯობა. თქვენ არიცით რომ რუსეთი დიდ ფულს აბანდებს იმისათვის რომ საქართველოს გაუტეხოს სახელი? აი ეს პირველი შემთხვევა თუ არა? და თქვენ ფიქრობთ და რას ფიქრობთ? რას ფიქრობ და რუა ყველაფერი. თქვენ გიხარიათ ეს ამბავი? ცხვენია თქვენს მაგილად. თქვენ ხართ დაბალი დონე. ماشي გაუგებარია რატომ უყურებთ ამ მარხს? არსებობს ძალიან ბევრი სატელევიზიო ნაციონალური არხი საქართველოსში, რომლის ყურებაც შედარებით მარტივია. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, ეთერში ხართ. უპირველეს ყოვლისა, ჩემ აზრს დავაფიქსირე. კი ბატონო, გისმენთ. მას არაფრის არეშინია, მას უკვე დიდი ხანია არავის არეშინია საქართველოსში. უბრალოდ ეს არის რომ პიარის გაკეთება უნდა და დიახ. ამავდროულად მაგრამ ძალიან დამოფიქრებელი ის არის რომ ტყვილი თქვა, ვის მხრიდან თქვა ეს ტყვილი და ვინ არის პასუხისმგებელი? აი ამ თემაზე უნდა გაგრძელდეს უკვე საუბარი. ნამდვილად უნდა გაგრძელდეს. თქვენ თავად თვადავნებით მთელი დღის განმავლობაში თქვა და ნაციონალური არხების მიერ გადაცემული ინფორმაციას ამ საკითხთან დაკავშირებით ან იგივე ინტერნეტით. ის ტრაშია საქმე ნაციონალურ არხებზე
ეგეთი ინფორმაცია არ ყოფილა რო ტყვილიანა თქვამი და არა ნაციონალურებს რას გულისხმობ ანუ თქვენ თავად თქვა თუ იყო საუბარი კონკრეტულად იმაზე რომ იდება დონალდ ტრამპის თანხა თქვა აქ ტერმინებს რა თქმა უნდა რა თქმა მე მეგონა რომ დონალდ ტრამპი ეს 1 მილიარდერი იქნება გეგონათ არა გეგონათ არა ძალიან გთხოვთ მეგონა იმიტომ რომ ნაციონალური არქივიდან მქონდა ეს ინფორმაცია თორე აბა ეხლა მე მაგასთან ნაცნობია ნაცნობობა არ მაკავშირებს და არაფერი ნაციონალური არქივიდან მქონდა ეს ინფორმაცია თქვენ არს ბოდიში მაგრამ იმ ქალბატონმა მართალი თქვა თქვენი არქის ხმა რატომღაც დრო და დრო უფრო საინფორმაციოების დროს ითიშება არ ვიცი ეს შეიძლება საკაბელოს ბრალია და დღეს რაღაც ჩვენ რამდენჯერმე ვთხოვეთ შესაბამის ორგანოს ამ გაუგებრობის მოწესრიგება თუმცა შეგნებულად თუ უნებლიეთ ვერ ხერხდება ამ ტექნიკური ხარვეზის აღმოფხვრა მე კიდევ ერთხელ ბოდიშს მოგიხდით თქვენთან ნებისმიერ სხვა მაყურებელსაც შექმნილი უხერხულობისთვის მადლობა ზარისთვის გასაგებია თქვენი პასუხი მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ იაქტიუროთ ჩვენს ვებმისამართზე 3w.gamokitkhva.g შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამომში მარჯობა აი თქვენ რომ მოიდგენდით რომ ეს იყო ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი იმიტომ რომ ქრისტიანი კი არ უნდა იყოს უნდა იყოს სატანისტი რომ აი ეს წარმოიდგინო ეს არის რაღაცა სასწაული რომ აი რა ვიცი ყველა არგზე დღეს რა ვიცი ნუ რა ვიცი ეს მოდი თავი დავანებოთ იმას ყველა არხზე რა გადის ამ შემთხვევაში გაქვთ ინფორმაციის ორი სახე ანუ თქვენ თავად როგორც მაყურებელს შეგიძლიათ გააკეთოთ არჩევანი როგორ ფიქრობთ ანუ რატომ გამოაქვეყნებდა თქო ნიუ-იორკ ტაიმსი ასეთი ტიპის შინაარსის წერილს ამერიკელ ბიზნესმენზე იმიტომ რომ ნიუ-იორკ ტაიმსი ძალიან გავლენიანი ამერიკული გამოცემაა სადაც ის ამბობს რომ დონალდ ტრამპი არც ერთ საკუთარ დოლარს თქვა დაარდებს ქართულ ბიზნესში რატომ დაჭირდა ხელი? არა, ნამდვილად დარწმუნებული ვარ. ნუ სიმართლე დაწერეს, იმიტომ რომ დონალდ ტრამპი ასე რომ აფსვიტინებდეს თავის ფულებს, მაშინ ეს მილიარდერი კი არ იქნება და აი ეს რატო? და რატომ არ ქმნის ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენის სახელს? თქვენ როგორ ფიქრობთ? ну их сатайкон арициан როგორ рахрикებით გაძვნენ გამოძვნენ და იმიტომ ესე იგი ამბობენ რომ იმიტომ დონალდ ტრამპი აფინანსებს და სინამდვილეში ალბათ აზრათა წარმოსულია მაკაც ეს და ამათ პიარშიკებს და ამათ ხრიკებს და აი ამათ ლაბირინტებში ჩვენ რო შესვლა შეგვეძლოს დიახ მაშინ დღეს ის კაცი არ იქნებოდა სათავეში ვინც არის გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე ამ დროისთვის ჩვენი დღევანდელი გადაცემის შედეგებს მოგახსენებთ. პირდაპირ ეთერში მოხერხდა 20 სატელეფონო ზარის მიღება. აქედან 15 მაყურებელი თვლის, რომ ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენის სახელს იმიტომ არქმევს, რომ ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის. 3%-ის აზრით ხელისუფლება ეწევა PR კამპანიას, 2-3 მაყურებლის აზრით 2 მაყურებელი კი თვლის, რომ ის ცდილობს უცხოელი ბიზნესმენების საქართველოში მოზიდვას. გამოკითხულთა 86% ასევე თვლის, რომ ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენის სახელს იმიტომ არქმევს, რომ ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის. 8%-ის აზრით ეწევა საკუთარ PR კამპანიას, 3%-ის აზრით ცდილობს მოიზიდოს უცხოელები, ხოლო გამოკითხულთა 1%-ს ამ შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. გადაცემა ეთერში დაპირებისამებრ ახალი მემარჯვენების ერთ-ერთ ლიდერთან, ქალბატონ მარანა ნაჭყებიასთან ერთად დაგიბრუნდებათ. გამოკითხვა ეთერში ბრუნდება დაპირებისამებრ ახალი მემარჯვენების ერთ-ერთი ლიდერი ქალბატონი მანანა ნაჭყებია ქალბატონი მანანა საღამო მშვიდობისა მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის მოგესალმებით რა მიზნით არქმევს ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენის სახელს გამოკითხულთა ფაქტობრივი უმრავლესობა თვლის რომ მას ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის ნაწილი ფიქრობს რომ თქო ხელისუფლება ამ შემთხვევაში PR კამპანიით არის დაკავებული ხოლო ნაწილი თვლის რომ ის უბრალოდ ეს მიზანი ემსახურება თქო უცხოელი ბიზნესმენების საქართველოში მოზიდვას ნიუ-იორკ ტაიმსის მიერ გამოქვეყნებული წერილი შინაარს ერთ-ერთი პირველთაგანი იყავით ქალბატონ მანანა, ვინც ეს წერილი დღეს ნახა. და ფაქტობრივად ქართულ საზოგადოებას აქვს ორი რეალობა: ნაციონალური არქივით გადაცემული ინფორმაცია და ნიუ-იორკ ტაიმსი, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ დონალდ ტრამპი არც ერთ საკუთარ დოლარს არ დებს ქართულ ბიზნესში. ერთ-ერთმა მაყურებელმა ჩემი გადაცემის ობიექტურობაც კი დააყენა კითხვის ნიშნის ქვეშ. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ფიქრობთ, საზოგადოებას აქვს თუ არა უფლება უბრალოდ იცოდეს 300 მილიონი, ასე სახელდება თქვა ამ პროექტის ღირებულება, ხო? რეალურად გამოდის, რომ 250 მილიონი, როგორც ხსენდება ინფორმაცია, მხოლოდ სახელის დაპატენტებაში გადაიხადა ქართულმა მხარემ.
საერთოდ რისი ცოდრის უფლება აქვს ქართველებს? რა თქმა უნდა, საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს რეალობა. მეორე საკითხია თვითონ ეს ფაქტი რამდენად არის ხელისუფლების მხრიდან ცდელობა იმისა, რომ დაფაროს საკუთარი ფულები. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გამოკითხვა აჩვენებს, რომ საზოგადოების უდიდეს ნაწილს ფიქრობს და სჯერა, რომ ხელისუფლება ცდილობს საკუთარი ფული დამალოს, მე უფრო ვიხრები იქითკენ, რომ ეს არის პიარ კამპანია ხელისუფლების და პიარ კამპანია ასევე დონალდ ტრამპის, რომლის შესახებაც ვრცელდება ინფორმაცია, რომ ის აპირებს მონაწილეობა მიიღოს ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში. ნებში და ამ შემთხვევაში რატომაც არა ორივე პრეზიდენტიც და ტრამპიც დაინტერესებული არიან იმით, რომ მათი სახელი რაც შეიძლება ფართოდ გაიგოს სოფლიო საზოგადოება, მაგრამ მოდით თავარი საკითხი გამოვყოთ აქედან. და თქვენ ძალიან სწორად აყენებთ საკითხს, აქ თუ არა საზოგადოებას უფლება იცოდეს რეალობა და სიმართლე. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანი უფლებათაგანი ადამიანისა და სწორედ საქართველოს საინფორმაციო სივრცე, რომ სამწუხაროდ ვერ დაიკვეხნის იმით, რომ ის რეალურ ინფორმაციას აწვლის თავის მოსახლეობას, აი ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ჩვენი ქვეყნისთვის. მე როგორც კი წავაწყდი ამ საგაზეთო სტატიას, სიმართლე გითხრათ, მეგონა რომ ის გაშუქდებოდა ყველა ეთერის მეშვეობით და ითქმებოდა ყველაფერი, რაც ამ სტატიაში დადებითიც არის საქართველოს პრეზიდენტის და საქართველოს შესახებ და ამავდროულად არის ინფორმაცია, რომელიც თქვენ მიაწოდეთ, რომ ტრამპი ამ შემთხვევაში ყიდის თავის სახელის ლიცენზიას, ის თვითონ არაპირებს ააშენოს და ჩადოს თანხა ამ პროექტში, ის მხოლოდ Silk Road-თან ერთად იქნება მარკეტინგით დაკავებული ამ პროცესის და მენეჯმენტით და შესაძლოა თქვა რაღაც თანხების მოძიებაშიც დაეხმაროს, მაგრამ იქ არც ერთი სიტყვა არ არის იმაზე თქმული, რომ ტრამპი ამ ამ თანხის ჩადება საქართველოში, ანუ ეს არ არის პირდაპირი ინვესტიცია. მე სიმართლე გითხრათ, აბსოლუტურად მესმის იმ მოქალაქის, რომელმაც თქვენ დაგირეკა და თქვათ, რომ ნუაკეთებთ ამას, ეს არის საქართველოს სახელის დისკრედიტაცია. და მართლაც მესმის, რომ შესაძლოა სულ რაღაც 750 მილიონი იყოს საქართველოში გასულ წელს პირდაპირი უცხოური ინვესტიცია, მართლაც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს, რომ 300 მილიონი ჩაიდოს პირდაპირი ინვესტიციის სახით, მაგრამ საქართველოს მოსახლეობას აქ უფლება იცოდეს, რომ ეს არ არის რეალურად ასე და ეს არ არის პირდაპირი ინვესტიცია და ჩვენ ვალდებული ვართ ეძებოთ პირდაპირი ინვესტიციების სხვა წყაროები და სხვა გზები. კაბოდმან მაპატიეთ გაგაცხადოთ ერთი წამით. Silk Road-ზე საკმაოდ ჭარბად არის ინფორმაცია ამავე სტატიაში მოთხრობი ნაჩვენები, ანუ ერთ-ერთი აქედან ძალიან თვალშისაცემი გახლავთ ის, რომ Silk Road Group-ი გარდა იმისა, რომ სახელდება ასე თქვა ერთ-ერთ ყველაზე ეს გადამზიდავდა რეალიზატორ ნავთობ კომპანიად, ანუ საწვავის კომპანიად, ასევე მითითებულია, რომ Silk Road Group-ი ავღანეთში ერაყიდან მას გადააქვს სამხედრო აღჭურვილობა ამერიკულ მხარესა დადებული კონტრაქტის თანახმად. ზოგადად დღეს მაგალითად თქვენი კოლეგა ასევე დეპუტატი ლევან ვეფხვაძე გააძევეს პარლამენტის დარბაზიდან მაშინ, როდესაც ის საუბრობდა ბიზნესმენებზე ზეწოლაზე. აქვე თქვა გვაქვს სახეზე Silk Road-ი და მისი ერთ-ერთი მფლობელი გიორგი რამიშვილი, რომელიც ფაქტობრივად პრეზიდენტის მხარდაჭერით სარგებლობს. ზოგადად რასთან გვაქვს ქვეყანაში საქმე, ანუ რა ბიზნესით არის ხელისუფლება დაკავებული ან ბიზნესმენები? საქართველოში საქმე გვაქვს ძალიან სამწუხარო რეალობასთან. მე არანაირი პრეტენზია არ მაქვს Silk Road-თან და მის დამფუძნებლებთან. ერთადერთი მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თვითონ გიორგი რამიშვილის და Silk Road-ის დამფუძნებლებიც და მფლობელებიც უფრო მეტად შეძლებდნენ ქვეყნისთვის სიკეთე მოედანა თავიანთი ბიზნეს საქმიანობით, რომ მათ კონდეთ თავისუფალი არჩევანის უფლება. მე ღმად ვარ დარწმუნებული, რომ Silk Road-ი როგორც ბიზნეს კომპანია დღეს შესაძლოა ბევრად უფრო სხვა, უფრო ქვეყნისთვის საჭირო და მნიშვნელოვანი ლოვანი პროექტების განხორციელებით იყოს დაინტერესებული ვიდრე ამ პროექტის და მე ერთ მნიშვნელოვნად დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის Silk Road-ის ცისფერი ოცნება. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პრეზიდენტის რა თქმა უნდა და სამწუხაროდ Silk Road-ი თუ არ წავა ამ დათმობაზე, ბუნებრივია მას შეექმნება პირობები და როდესაც თქვენ საუბრობთ, რომ ხელისუფლებას არ აწყობს ამ თემაზე ხმამაღლა ლაპარაკი და ლევან ვეფხვაძე გააძევეს დარბაზიდან, ცხადია, ბუნებრივია ხელისუფლების ინტერესში არ შედის, რომ ბიზნესმენთა რეალური ინტერესების განხორციელების შესახებ იცოდეს საზოგადოება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის მხოლოდ ჩემი ვარაუდი Silk Road-თან დაკავშირებით, არ გამორიცხავს, მაგრამ ამ ვარაუდებს აქვს სავსებით რეალური საფუძველი და მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში არა მარტო ეს პროექტი, არამედ სხვა ბევრი პროექტიც განხორციელდა ასე, რომ ეს იყო რეალურად ქართული ფული. მე მაგალითად პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს იყო ბათუმის შერატონთან დაკავშირებით, მე საგანგებო შევდიოდი შერატონის საიტზე, რომელიც არა თუ იმ მომენტისთვის რამდენ სასტუმროს აშენებდა საქართველოში, არამედ 2016 წლამდე
را პროექტების განხორციელებას აპირებდა აი ესეთო თავის ვებგვერდზე და იქ არსად არ იყო მითითებული ბათუმი და მხოლოდ მას შემდეგ რაც აშენდა ეს შენობა ააშენა ქართველმა ბიზნესმენმა და სავარაუდოდ საუბრობენ რომ სწორედ ვარშალომიძეს ააშენებინა მიხეილ სააკაშვილმა მხოლოდ შემდეგ მართვაში გადაეცა შერატონს მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ხედავ რა თქმა უნდა ძალიან კარგია რომ ბათუმში არის შერატონი და რომ ეს სასტუმრო აშენდა ამ ქალაქში მაგრამ მე ასევე ვამბობ რომ საქართველოს მოქალაქეებს უნდა კონდეთ უფლება ცოდენ ვისი თანხებით რა სახსრები იხარჯება და ბევრად უფრო გამჭვირვალე იყოს საქართველოში ასეთი ბიზნეს პროექტები. მე ერთ საკითხზე მინდა იცით გავამახვილო ყურადღება. აქ ბატონი მოქალაქე რომელმაც დარეკა ასევე ღელავდა და საუბრობდა რომ აი ტრამპი არის მილიარდელი და აი თქვენ არ გინდათ რომ მილიარდერი სახელთან იყოს დაკავშირებული საქართველო. მე ერთ ძალიან საინტერესო ინფორმაციას წავაწყდი ასევე დღეს იცით რომ გუშინ გამოქვეყნდა Forbes-ის რეიტინგი და ამ რეიტინგის მიხედვით ტრამპი სულაც არ არის ერთ-ერთი ესეთი საკმაოდ ცნობილი მილიარდელი სოფლიოში მას 420 ადგილი უჭირავს და ბევრად უფრო წინ მასზე არის ქართველი მილიარდელი ბიძინა ივანიშვილი 195 ადგილს იკავებს თავის 5.5 მილიარდი ტრამპისა 2.7 მილიარდია ხელისუფლება დაინტერესებული რომ იყოს ქართველი ბიზნესმენის წარმოჩინებით რა თქმა უნდა ის უფრო ეცდებოდა რომ ბიძინა ივანიშვილის სახელი წარმოეჩინა მე ვიცი რომ ბატონ ბიძინას არა აქვს ამის სურვილი, მაგრამ თუ ხელისუფლების სურვილი იქნებოდა, ის რა თქმა უნდა სულაც არ დაუგდებდა ყურს ბიძინა ივანიშვილის სურვილს, მაგრამ ამ შემთხვევაში ცხადია ბიძინა ივანიშვილის გაჩენა კონკურენტად ნამდვილად არაწყობს მიხეილ სააკაშვილს და ნამდვილად არ არის ის დაინტერესებული რომ ქართველი ბიზნესმენების სახელი წამოვიდეს წინ. ტრამპი ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ შერჩეულია სწორედ ამ მიზნით რომ ჯერეთ ის არის უცხოელი და მეორე მე ვფიქრობ რომ აქ არის ორმხრივი დაინტერესება ტრამპისა სურვილი რომ იყაროს კენჭი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტად და მიხეილ სააკაშვილის სურვილი რომ ტრამპის მეშვეობით თავისი პიარი გაეკეთოს და დაარწმუნოს ადამიანები რომ საქართველო არის ის ქვეყანა სადაც აი ტრამპის მსგავსი მილიარდელების დებენ ფულს და საქართველოში დიდი რაოდენობით შემოდის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები სამწუხაროდ ეს ასე არ არის და მე ფიქრობ რომ სწორედ ამის ცოდნის უფლება აქვს საქართველოს მოსახლეობას და იმის უფლება აქვს მან იცოდეს რომ ვირტუალურ რეალობაში დიდი ხნით ცხოვრება არაფერს ასიკეთოს ჩვენს ქვეყანას არ მოუყვანდას. რა მოხდებოდა ქალბატონ მანანა ხელისუფლებას რომ ღია დათქვა უბრალოდ ქართული საზოგადოებისთვის რომ გასაგებია ანუ ის არდებს საკუთარ თანხას თქვა დიდება ქართული ფული მაგრამ ისეთი ბიზნესმენის სახელი თქვა როგორი რა სახელიც გვია ნიუ-იორკში მის ცათამბჯენს და ერქმეოდა საქართველოში თბილისში და ბათუმში ან ამ ცათამბჯენებს რა მოხდებოდა ამით რომ უბრალოდ მართლაა თქვა საზოგადოებას. არც არაფერი, მე ვფიქრობ რომ ეს იქნებოდა ბევრად უფრო სწორი გზა და კიდევ ერთხელ ვამბობ. თავისთავად ის ფაქტი რომ მაშენდება ესეთი ცათამბჯენები თბილისსა და ბათუმში არის კარგი, თუმცა მე ვისურვებდი და ნორმალურ საზოგადოებებში, ნორმალურ სახელმწიფოებებში, სახელმწიფოებში ასე ხდება რომ თუ კი ასეთი დიდი პროექტი ხორციელდება და ცათამბჯენი ვარდების რევოლუციის მოედანზე, დღეს აი მე და ჩემი მეგობრები ვჯელობდი და ფიქრობდი, სად უნდა აშენდეს ეს მელიკაზარიანცის სახლის უკან მე ფიქრობ რომ არა მაქვს კომპეტენცია არქიტექტურის დარგში და არც პრეტენზია, მაგრამ მაინც ფიქრობ რომ არ იქნება ეს ადგილი შესაფერისი. ასევე ბათუმელებსაც უნდა კითხონ და ზოგადად ქალაქ დაგეგმარების პროცესში როგორ ჯდება თვითონ აი ეს ფაქტი, ამაზეც უნდა კონდეს საზოგადოებას იმის ჯელოს. ხელისუფლება იღებს გადაწყვეტილებას და მხოლოდ შემდეგ იწყება მსჯელობა სპეციალისტების, ექსპერტების და როგორც წესი ექსპერტების აზრი ძალიან ხშირად არ ემთხვევა ხოლმე ხელისუფლების აზრს. აი ამაზეა აქ საუბარი და მე კიდევ ერთხელ მინდა ის ბატონი რომელმაც ასეთმა აღშფოთებულმა დაარეკა დავარწმუნო რომ არავინ არ არის წინააღმდეგი და დაინტერესებული რომ ხელისუფლების აი ამ ნაბიჯებს შემოიტანო საქართველოს ინვესტიცია რაიმენაირი დისკრედიტაცია გაუწიოს არამც და არამც პირიქით ოპოზიციაც და მისი უდიდესი ნაწილი მეღმად არ დარწმუნებული დაინტერესებულია რომ ქვეყანა ვითარდებოდეს სწორი გზით და სწორად არჩევდეს თავის პრიორიტეტებს ეკონომიკურ პრიორიტეტებს მინდა გითხრათ რომ ოპოზიციას ალბათ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის იმაში, რომ ხელისუფლება დღეს აღარ საუბრობს იმაზე, რომ საქართველოსთვის ძირითადი პრიორიტეტი არის ტურიზმი და გადმოვიდა ჩვენი და ექსპერტების აზრი, რომ საქართველოსთვის პრიორიტეტი დღეს არის ეკონომიკის განვითარება, აგრარული სექტორის განვითარება, ეკონომიკის რეალური სექტორის განვითარება, ძალიან კარგი, რაც უფრო მეტად დაიჯერებს ხელისუფლება ოპოზიციისას და ექსპერტებისას, იმით უფრო უკეთესია და სწორედ აქედან გამომდინარე ძალიან კარგია, რომ თქვენ ეს თემა წამოწიეთ. მხოლოდ და მხოლოდ
თავარი აქ არის ის, რომ ქართულმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს სიმართლე და ეს სიმართლე უნდა ვრცელდებოდეს. არა მხოლოდ მაესტროს და ცალკეული არხების მეშვეობით, არამედ აბსოლუტურად ყველა არხის მეშვეობით, რომელიც მაუწყებლობს მთელ ქვეყანას. და ქალბატონ მარინა, ბოლოს შეკითხვა ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა თითქმის. რამდენიმე ხნის წინ მქონდა ჩვენ ვთქვათ საშუალება ნაციონალური არხების ტელეეთერით გვეხილა ის კადრები, როდესაც სიმკროუდის ერთ-ერთი თანამფლობელი გიორგი რამიშვილი პრეზიდენტთან ერთად იმყოფებოდნენ დონალდ ტრამპის ოფისში. ალბათ თქვენს გახსოვთ ეს კადრები. ამის შემდეგ ცათამბჯენების თემა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების და ბიზნესის ყურადღების მიღმა დარჩა. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამ თემაზე არაფერი ისმოდა. Რამდენიმე დღის წინ, დაახლოებით ერთი კვირის წინ, გავრცელდა ინფორმაცია Silk Road Group-ის შესაძლო ლიკვიდაციის შესახებ. თქვენ თუ ქონდათ საშუალება გენახათ ეს ინფორმაცია და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა თქვა ეს იმის დამადასტურებელი, რაც ივარაუდეთ სწორედ რამდენიმე წუთის წინ, რომ შეიძლებოდა Silk Road-ი უბრალოდ გამოვა მდგომარეობაში ყოფილიყო? Цит მე მაქვს ინფორმაცია, რა ინფორმაცია ვრცელდება საზოგადოებაში და ვრცელდება ესეთი ინფორმაცია, რომ ყოველ შემთხვევაში Silk Net-დან გამოდის Silk Road-ი, თუმცა მე დანამდვილებით კიდევ ერთხელ ვამბობ, არა მაქვს ეს ინფორმაცია და არ შემიძლია ეს დავადასტურო, მაგრამ რაღაცა საეჭო კავშირები აი ამ ორ მოვლენას შორის ცხადია არსებობს. ამის შესახებ თუ კი სპეციალისტები ისაუბრებენ და ის ადამიანები, ვისაც აქვს რეალური ინფორმაცია, რა თქმა უნდა უკეთესი იქნება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, არავითარი პრეტენზია იმაზე, რომ დეტალური ინფორმაცია მქონდეს, რა ხდება ქართულ ბიზნესში, არ გამაჩნია, მაგრამ ისევე როგორც საზოგადოების გარკვეული ნაწილი, ისევე როგორც ექსპერტები, ისევე როგორც ჟურნალისტები, მეც და ალბათ სხვა ადამიანებიც გარკვეულ პარალელებს ალბათ ამ მოვლენებში ვავლებთ. დიდი მადლობა ქალბატონ მარინა სტუდიაში სტუმრობისთვის. მე აუცილებლად ვესწრები მაყურებელს შევთავაზო დეტალური ინფორმაცია Silk Road Group-თან დაკავშირებით, ხოლო რაც შეეხება ჩვენი გადაცემის დღევანდელ მონაცემებს, პირდაპირ ეთერში მოხერხდა 20 სატელეფონო ზარის მიღება. აქედან 15 მაყურებელი თulis, რომ ხელისუფლება ქართულ ფულს უცხოელი ბიზნესმენის სახელს იმიტომ მარკმენს, რომ მეშინია საკუთარის გამოჩენის. სამი მაყურებლის აზრით ის ეწევა საკუთარ PR კამპანიას, ხოლო ორი მაყურებელი ფიქრობს, რომ ის ცდილობს უცხოელი ბიზნესმენების მოზიდვას საქართველოში. რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს, გამოკითხულთა 85% ასევე თვლის, რომ ხელისუფლებას ეშინია საკუთარი ფულის გამოჩენის. 9% აზრით ის ეწევა საკუთარ PR კამპანიას, 3% ფიქრობს, რომ ცდილობს მოზიდოს უცხოელები, ხოლო გამოკითხულთა 1% ამ შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. რაც შეეხება არგუმენტებს თიასი ჭინავასთან ერთად, ნიკა ჩიტიძე და ირაკლი სესიაშვილი გააგზავნებენ ბიზნესის და ზოგადად ტრამპის და ზოგადად ბიზნესის თემას საქართველოში. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.